მორიგი რეგიონალური შეხვედრა ჩავატარეთ პედაგოგებთან პანკისის ხეობაში. რამდენადაც სქემის დანერგვა აქტიურ ფაზაში შევიდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უკუ კავშირს. თვითონ მასწავლებლებისაგან იმის გაგებას, თუ რამ უშაობს კარგად დანერგვის პროცესში, რამ შეუქმნათ მათ გარკვეული დაბრკოლებები, როგორი რეკომენდაციები გააჩნიათ. შეხვედრა იყო ძალიან გახსნილი, გულღია საუბრის პროცესში გამოიგოთა. ყველა საერთო სურვილი რომ დაიხვეწოს ეს პროცესი და რაც მთავარია საკლასო ოთახში ქონდეთ საუკეთესო შედეგები. ესეთი შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია. მით უმეტეს პედაგოგებისათვის იყო თვითშეფასების კითხვარი, შეფასების ვადები იყო განსაზღვრული 15 იანვრამდე და ეხ მასწავლებლებს ჰქონდათ ძალიან ბევრი კითხვა და ჰქონდათ რაღაცა შიში ამის შეფასების პერიოდში და აბსოლუტურად კიდევ რაღაცა პრობლემებს თუ ვისმე ჰქონდა და მით უმეტეს სამინისტროსთან შეხვედრა, უშუალო ურთიერთობა, თავიანთი პრობლემები წამოჭრეს, თუ რამე პრობლემა ჰქონდათ, თუ რამე კითხვა დაებადათ და აი ეს უშუალო ურთიერთობა ძალიან ხელს უწყობს შემდგომ ნაყოფიერ მუშაობას. შემოქმედებით მუშაობაში ნამდვილად გვეხმარება.